სამი დეკემბრის დაწესება წინ უძღოდა მშუშმუპითა თემის მრავალწლიანი ბრძოლა უფლებებისთვის, რომელიც ძირითადად დაიწყო მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. რა თქმა უნდა, შიშუმბეთა უფლებებისთვის ბრძოლას ჰყავდა თავისი ლიდერები, რომლებიც გამოირჩეოდნენ მათი მათ სამოქალაქო აქტივიზმით და სტიმულს აძლევდნენ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ასეთი პიროვნება იყო ედ რობერტსი. ედი 14 წლის იყო, როდესაც მძიმე ფილტვის დაავადება დაუდგინეს და ამის გამო იგი დეპრესიაში ჩავარდა, რადგან მას ხელოვნური ფილტვის აპარატით მოუწევდა სიარული და ცხოვრება. ამიტომ ერთი პერიოდი თვითმკვლელობაზეც ფიქრობდა და შიმშილი დაიწყო. თუმცა მან გააცნობიერა, რომ ეს იყო ყველაზე ცუდი გზა, რაც შეიძლება მას აერჩია. ამიტომ მან გადაწყვიტა შეზღუდული შესაძლებლობებით უფლებებისთვის ბრძოლა დაეწყო. იგი ჩაედო სამოქალაქო აქტივიზმში და 1962 წელს გახდა პირველი სტუდენტი კალიფორნიის უნივერსიტეტში, ვინც ჩაირიცხა და დაიწყო სწავლა. მან ამ ქმედებით დაამსხვრია სტერეოტიპი, რომ შეზღუდული შესაძლებლობების პირებს არ შეეძლოთ უმაღლესი განათლების მიღება. უნივერსიტეტში მისი სწავლის პერიოდში მოხდა დიდი ცვლილებები. უნივერსიტეტმა შეიმუშავა სპეციალური პროგრამები შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის, რომ მათთვის სწავლა მისაწვდომიყოფილიყო. ამან გამოიწვია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით სხვა შეზღუდული შესაძლებლობების პირებმა დაიწყეს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში ჩაირიცხვა და განათლების მიღება. მაგრამ ედ რობერტსი ამით არ დაკმაყოფილდა და განაგრძობდა სამოქალაქო აქტივიზმს, რითაც მან ყურადღება მიიქცია კალიფორნიის გუბერნატორის და 1975 წელს ედ რობერტსი დანიშნა 2000 კაციანი სამსახურის ხელმძღვანელად, რომელიც ხელმძღვანელობდა კალიფორნიის შტატში შეზღუდული შესაძლებლობებითა რეაბილიტაციის პროგრამებს. ამით ედ რობერტსმა დაამტკიცა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების პირებს არამარტო მუშაობა შეეძლოთ, არამედ შეეძლოთ ხელმძღვანელად მნიშვნელოვანი და დიდი სამსახურებისთვისაც. ედ რობერტსი პარალელურად საჯარო აქტიურობისა წარმატებული აღმოჩნდა აგრეთვე პირად ცხოვრებაშიც და მან შექმნა ოჯახი, შეეძინა შვილი, რითაც იმდროინდელ საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპი, რომ შეზღუდულ შესაძლებლობის პირებს არ შეიძლებოდათ წარმატებული პირადი ცხოვრება ჰქონოდათ, დაამსხვრია. შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ამ აქტიურობას ამერიკის შეერთებულ შტატებში შედეგად მოჰყვა ის, რომ 1992 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიღეს აქტი შეზღუდული შესაძლებლობების პირთა უფლებებისათვის, რომელიც კრძალავდა დისკრიმინაციას შეზღუდული შესაძლებლობების პირთა მიმართ და არეგულირებდა მათი უფლებების დაცვას საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში. ეს აქტი, რომელსაც შემოკლებით ADA ეწოდება, გახდა მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი ამერიკის შეერთებულ შტატებში შიშუმბეთა უფლებების დასაცავად. ADA-ის მიღებას წინ უძღოდა მნიშვნელოვანი სამოქალაქო აქტივიზმი, რომელიც განახორციელა ედ რობერტსმა და მისმა მომხრეებმა. ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობა ამ აქტის მიღებას აჭიანურებდა, იქიდან გამომდინარე, რომ თვლიდნენ, რომ ეს აქტი გამოიწვევდა ზედმეტად მძიმე წვლილს ამერიკის შეერთებულ შტატების ბიუჯეტისათვის. ამიტომ ედ რობერტსმა და მისმა მომხრეებმა გამართეს აქცია პერფორმანსი კაპიტალ ქროულ, რომელიც მოიცავდა შემდეგ აქტიობას: როდესაც პრეზიდენტს გადაეცა აქტი ხელმოსაწერად და ძალაში შესასვლელად, შეზღუდული შესაძლებლობების პირები და მათი მომხრეები გაემართნენ კაპიტოლიუმის შენობის კიბეებისაკენ და საკუთარი სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ფასად დამოუკიდებლად დაიწყეს არაადაპტირებულ კიბეზე ცვლელობა. მათი ამ ცვლელობის შედეგად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იძულებული გახდა აქტისთვის ხელი მოეწერა და დაუყოვნებლივ შეეყვანა ძალაში. 3 დეკემბერი უფრო არის საზოგადოების
დაფიქრებისა და აქტივიზმისაკენ მოწოდების დღე და არა ზეიმი.